საღამომშვიდობის საერთი საათი რჩება 2012 წლის იმედის გმირის გამოსავლენად ღონისძიებას ტელეკომპანია იმედი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე კი ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ რა ხდება ახლა მარჯანიშვილის თეატრში, საიდანაც თამარ დარახველიძე ჩაგვერთვება. თამარ, მოგესალმები. პირველ რიგში გვითხარი, ვინ არიან შენი სტუმრები? Დიახ, სალამე, ჩემი სტუმრები არიან გადაცემა იმედის გმირების ავტორები. ძალიან ცოტა დრო რჩება უკვე დაჯილდოების ცერემონიამდე და რა თქმა უნდა მღელვარებაც უფრო და უფრო მატულობს. პირველ კითხვას დაუსვამ ერთ-ერთ ავტორს, ნინია ახვლედიანს. ნინია, რა სიურპრიზები იგეგმება დღეს საღამოს? დღეს საღამოს იგეგმება არაერთი სიურპრიზი. მე ყველაფერს ვერ გავამხელ, თუმცა გეტყვით, რომ ესენი იქნება სპეციალური ჯილდოები, პრემიები, სიგელები და ასევე ძვირფასი საჩუქრები. და რაც მთავარია, ერთ გეტყვით ტელეკომპანია იმედი გამარჯვებულს, ანუ იმედის გმირს 2012 გადასცემს 5000 ლარს ჯილდოდ. და ამ ყველაფრის გარდა კიდევ იქნება არაერთი საჩუქარი, როგორც ხედავთ უკვე ბოლოს ამზადისია სცენაზე. ყველანი ძალიან ნერვიულობთ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის სასიამოვნო აღელვება, მაინც ვნერვიულობთ ჩვენ შემოქმედებითი ჯგუფის წევრებიც და ასევე ჩვენი გმირებიც. ძალიან დიდი მადლობა, ნინია. ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი არის გადაცემის კიდევ ერთი ავტორი, მარიკა ბაკურაძე. მარიკა, როგორ შეაფასებ განვლის სეზონს უკვე გადაცემის? მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო სეზონი გამოგვივიდა მთელი წელი 2012, იმიტომ რომ იმედის გმირები ყოველთვის ცდილობს, რომ შეეხოს ყველა სფეროს, ანუ ჩვენ გმირებს დღემდე და დღეს შემდეგაც ვეძებთ ყველა სფეროდან: კულტურა, სოციალური საკითხები და ასე შემდეგ. ჟიური ჩვენ ყავდა უკვე, იცით, და 12 ფინალისტი შეერჩია. ეს ფინალისტები ასე თუ ისე დაჯგუფდნენ. ძირითადად მძლავრობს ომის თემატიკა, 2008 წლის აგვისტოს ომის, სოციალური საკითხები და ბავშვებზე მზრუნველობა. აი, იმ ადამიანებს, ვინც გზავნიან უკვე შეტყობინებებს, თავიანთ გმირს უმესიჯებენ, ასე ვთქვათ, აი ამ სამი თემატიკას შორის მოუწევს არჩევანის გაკეთება და დასკვნით ნაწილში უკვე გავიგებთ, ვინ გახდება იმედის გმირი 2012. ძალიან დიდი მადლობა, მარიკა. ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი არის, კიდევ ერთი ავტორი, გოდერძი შარაშია. გოდერძი, როგორი იქნება უკვე მომავალი სეზონი გადაცემის? გადაცემის მომავალი უკვე დაგეგმილია, რამდენიმე ისტორია უკვე ვიცით წინასწარ, არანაკლებ საინტერესო იქნება მომდევნო სეზონი. უბრალოდ მე მინდა მომენტი გამოვიყენო ბოდიშისთვის. ეს არის იმედის გმირის ყველა მეგობარი დღეს ვერ მოხვდა ამ დარბაზში ადგილების სიმცირის გამო, ამიტომ შემოგვედებითი ჯგუფი უდიდეს ბოდის უხდით ჩვენს მეგობრებს, ვისაც მოსაწვევი ვერ შეხვდა, იმ ადამიანებს მხოლოდ ერთი მოსაწვევი გაუგზავნეთ, ასე რომ ეს ბოდიშისთვის. აი, ეს არის ის სიმბოლური პრიზი, რომელსაც ყველა 42-ვე იმედის გმირი მიიღებს. ეს არის ტელეკომპანია იმედისგან დამატებით, უბრალოდ რომ მათ სახში ქონდეთ ეს, რომ ისინი მონაწილეობდნენ ამ გადაცემაში. და მომავალ წელსაც შევესწრებით, რომ აქ იყოს 2013 წარწერა. ძალიან დიდი მადლობა, გოდერძი. ასე რომ დაელოდეთ ზუსტად 10 საათზე იმედის პირდაპირ ეთერში იმედის გმირი 2012 გამოვლინდება. მადლობა, თამარ დარახველიძე გვერთვებოდა მარჯანიშვილის თეატრიდან.